და რა შეიძლება ამ საკითხავ მასალას წეღანაც მოგახსენეთ მე თქვენ გოგებაშვილი მეთქი გარკვეული რიგების მიხედვით ალაგებს ჟანრობრივი თვალსაზრისით ეს საკითხავ მასალას საკმაოდ მრავალფეროვანია მეგობრებოდა აი თვითონ რა წერს ამის შესახებ იაკობ გოგებაშვილი პირველი ადგილი წიგნში უჭირავს ზღაპრებსა იგინი არიან ან ხალხური ჩვენგანვე შეკრეფილნი ხალხგასმით ვამბობ ამას იგი მაშ ამ მიმართებითაც მუშაობდა ხალხურ მასალას იწერდა და თავს უყრიდა ან ჩვენგანვე შეკრეფილნი შეუცვლელად ან ცვლილები ჩეტანილნი წიგნში ეს ცვლილებები კი რა თქმა უნდა ისე ბავშვის ასაკობრივი თავისებურებებით გახლავთ გამოწვეული ან ეკუთვნიან წარსული საუკუნის ჩვენს მწერალს საბა ორბელიანს და ამორჩეული არიან მისი შესანიშნავი თხზულებიდან სიბრძნე სიცრუის წიგნისა ну ამ შემთხვევაში მას იგავარაკები აქვს მხედველობაში ან კიდევ რუსულიდან არიან გადმოღებულნი და გადმოკეთებულნი ზღაპრების კითხვას კლასში მხოლოდ მაშინ მოითხოვს მასწავლებელი მოწაფეთაგან როცა ესენი კითხვაში გაწაფულნი არიან მანამდის კი ეს ზღაპრები ან სიტყვით უნდა უანბოს და წიგნში მათი კითხვა მიანდოს ბავშვების სურვილს კლასის გარეთ მაშ მიაქციეთ ყურადღება რა ეს აქვს მეთოდი გოგებაშვილს არანაირი ძალმობრეობა და ძალდატანება სწავლების პროცესში მიანდოს ბავშვის სურვილს კლასის გარეთ ან იმდენად უნდა დაინტერესოს მასწავლებელმა კლასში მოსწავლე ამ ზღაპრებით რომ გამოიჭიროს მათში სათანადო ინტერესი სწავლის შეძენისა სწავლებაზე დღესამდე ვულაპარაკობთ აი ეს მეთოდი აქვს სწორედ გოგებაშვილს გამოყენებული ზღაპრებს მოსდევენ აწაწაწაწა მოთხრობები იუმორიული ზნეობითნი და სხვა ბევრ გვარი შინაარსისანი ერთი სიტყვით მინდა ხაზგასმით გითხრათ რომ აი ამ ზნეობით მოთხრობებს გოგებაშვილი განსაკუთრებით დიდ მნიშვნელობას აძლევს ესენი თავდაპირველად კლასში უნდა ეკითხებოდნენ და მათი კითხვის დროს მასწავლებელმა უნდა მოითხოვოს მოწაფეთაგან გვარიანი კითხვის კანონების სასტიკი დაცვა პატარა მოთხრობებს მოსდევს იგავარაკები ესენი უმეტეს ნაწილად ეკუთვნიან მხოლოდ სიუჟეტით მიაქციეთ ყურადღება ეზოპესა მცირე ნაწილი კი ხალხურია ან კრილოვიდგან გახლავთ გადმოღებული მათი კითხვა ბავშვებისათვის არც კლასში იქნება ძნელი არც გარეთ რადგანაც ესენი პატარები არიან და მარტივნი შინაარსით და გამოხატულებით მაშ ყურადღებას აქცევს ამ შემთხვევაში შინაარს სიუჟეტს და გამოხატულებას ენობრივ მხარეს ორივე ბავშვისათვის უნდა იყოს საინტერესო და მისაღები ლექსებს ამ წიგნში დიდი ადგილი უჭირავთ ისინი არიან უმეტეს ნაწილად ხალხური რომლებიც ზოგნი პეტრე უმიკაშვილის ჯერ დაუბეშტველი კრებიდან ამოვწერეთ ზოგნი თვითონ შევკრიბეთ და ზოგნი ამოვარჩიეთ ახალ ციხური ლექსების კრებიდან რომლებიც შეგროვილნი არიან უკანასკნელ დროს ერთი პატრიცემული ფრანგების მღვდლისგან მესხიევის თაოსნობით. ნუ ფრანგების მღვდელში ამ შემთხვევაში იგი კათოლიკურ ისარწმუნოების მღვდელს გულისხმობს, რა თქმა უნდა, და რომლებიც დაბეშტას მოადიან. როგორც ხედავთ მაშ, იაკობ გოგებაშვილს თავის წიგნში შეაქვს ერთი მხრივ ხალხური შემოქმედების ნიმუშები და რომელთა ჩაწერა და სისტემატიზაცია მას თავადაც დაუწყია. ნაწილი მას ამოღებული აქვს გამზადებული მასალა პეტრე უმიკაშვილისგან, ნაწილი კი აი ამ ზემოთმითებული პატრიცემული კათოლიკე მღვდლის მიერ ჩაწერილი. ამავე დროს ბევრია აქ შეტანილი სულხან საბა ორბელიანის იგავები, ეზოპეს იგავები, ლექსები, რომელთა დიდი ნაწილი ხალხურია და ამავე დროს გოგებაშვილი მიუთითებს იმ გარემოებაზეც, რომ ძალიან ბევრი მოთხრობა რომელიც ჩვენ ვერ დავწერეთო, გადმოვაქართულეთო. და აი ეს მოთხრობები, რომლებიც მის კალამს ეკუთვნის, აქ აღნიშნული გახლავთ სპეციალურად წიგნში. ესე იგი, წიგნში შესულია ერთი მხრივ ის ნაწერები, რომლებიც მას გადმოუქართულებია, გადმოუღია რუსულიდან, ფრანგულიდან, ნემეცურიდან, როგორც აქ არის მითითებული, ზოგი კი თვითონ მას დაუწერია. განსაკუთრებით დიდი ადგილი ეთმობა ხო აი მცირე ნაწერი ლექსებისა არ არის
ხალხური და უმეტეს ნაწილად ჩვენგნიო არის შედგენილი. ანუ ზოგიერთი ლექსის ავტორად იგი თვითონ მიიჩნევს თავს. კარგად ვიცით, რომ უკეთესი იქნებოდა მათ მაგიერ, რომ ჩვენი გამოჩენილი პოეტების ლექსები ყოფილიყო ჩართული, მაგრამ სამწუხაროდ მათ ნაწერებში სულიად არ მოიძებნება საბავშვო ლექსები. ლექსები მეტად რომ უკეთესნი, ყმაწვილებმა უთუოდ ზეპირად უნდა ისწავლონ. აი როგორც ხედავთ, გოგებაშვილს აქ ძალიან კარგად აქვს გაანალიზებული საყმაწვილო ლიტერატურის დანიშნულებაც ერთი მხრივ განათლებისა და სწავლების პროცესში და მოზარდთა ესთეტიკური განვითარებისათვის და მეორე მხრივ აფიქსირებს იმ მდგომარეობას, რაც მის თანამედროვე საბავშვო მწერლობისათვის არის დამახასიათებელი. მაინც და მაინც ვერ მოვიძიეთო ჩვენი სიგნებიო, ჩვენი ლექსები, რომლებიც დაგჭირდებოდა ამ ასაკის ბავშვებისათვის და იძულებულნი გავხდით, რომ ისინი ჩვენ თავად დაგვეწერო. ახლა ნაწარმოების წიგნის ხალხურობა ამეთქი ამ წიგნის ერთ-ერთი პოპულარობის მიზეზი. ხალხურობაში მეგობრებო, რა თქმა უნდა, მარტო ხალხური ნაწარმოებები არ იგულისხმება. პირველ რიგში იგულისხმება ამ წიგნის ენა. იგი ხალხისათვის გასაგები მისაწვდომი ენით გახლავთ დაწერილი და წარმოვიდგინოთ ჩვენ, რომ წლების განმავლობაში მოზარდთა განათლება ხდებოდა საეკლესიო თხზულებების კითხვით, საკითხო მასალად საეკლესიო ნაწარმოებები, სასულიერო ხასიათის ნაწარმოებები იყო შერჩეული. ამ სასულიერო ხასიათის ნაწარმოებების ენა კი მოიხსენებათ არის საკმაოდ არქაული, მძიმე და ეს ენა მაშინ მე-19 საუკუნის შუა ხანებში უკვე საკმაოდ იყო დაშორებული ხალხურ სასაუბრო ენას. და ეს ხალხური სასაუბრო ენა წამოსწია სწორედ გოგებაშვილმა წინა პლანზე თავის წიგნში და ახალი ქართული სალიტერატურო ენის შექმნაში მასაც ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის. უფრო სწორად ამ სალიტერატურო ენის გავრცელებაში. იმიტომ რომ ამ წიგნით სწავლობდნენ სოფლად ქართულ წერა-კითხვას ყველა კუთხის ბავშვები და აი ყველა კუთხის ბავშვები რომ სწავლობდნენ ამ წიგნის წერა-კითხვას, ესეც გახდა ერთ-ერთი მიზეზი შემდეგი იმისა, რომ გოგებაშვილს დედაენის გვიანდელ გამოცემისთვის წაეწერა ყველა სარწმუნოების ქართულთათვისო. იმიტომ რომ ყველა კუთხეში არ იყვნენ მართლმადიდებელი ქრისტიანები, აგერ სამცხე ჯავახეთში ეგრეთ წოდებული ფრანგები, როგორც თვითონ გოგებაშვილი ბრძანებს, არა, ანუ კათოლიკე სარწმუნოების მიმდევრები, აჭარაში მუსულმანური სარწმუნოების მიმდევრები, არა და წიგნი უნდა ყოფილიყო ისეთი, რომ მას არც ერთი სარწმუნოების მიმდევრისთვის არ მიეყენებინა სარწმუნოებრივი კუთხით შეურაცხყოფა და ამავე დროს ყველა სარწმუნოების ქართველისათვის ესწავლებინა ქართული წერა-კითხვა. და აი ამიტომაც არის, რომ იგი სასულიერო ხასიათის მასალას უდიდესი სიფრთხილით ეპყრობა. თუ კი ძველ სახელმძღვანელოებში წამყვანი იყო ძირითადად სასულიერო ხასიათის მასალა, აქ გოგებაშვილი ნახეთ რას წერს. საღმრთო ნაწილი სწორედ იმ რიგზედ უნდა ისწავლონ ბავშვებმა, რა რიგზეც არიან დაწყობილი ეს სტატიებიო და აგა რა თქმა უნდა ასეთი მასალა, მაგრამ პირველ წელიწადს უნდა ვასწავლოთო მხოლოდ რამდენიმე ეპიზოდიო და ცოტა მოგვიანებით კი გავაცნოთ დანარჩენი ინფორმაცია. მაგრამ ისი არაფერი ამახინჯებს აშრობს და კლავს კაცის გულში რელიგიურ გრძნობას, როგორც უაზროდ გაუგებრად თუთიყუში ვითქაზე პირება ლოცვებისა სიპატარავის დროს. და ამიტომაც იყო, რომ ძალიან დიდი სიფრთხილით ეკიდებოდა ამ საკითხს, მიუხედავად იმისა, რომ თავად სასულიერო განათლება მიიღო და საკმაოდ მაღალი დონის განათლებაც, არა, იმ დროისათვის და თვითონ თავდადებული ქრისტიანიც გახლართ მართლმორწმუნე ქრისტიანი, ძალიან ფრთხილად ეპყრობოდა სხვების სარწმუნოებას და იგივე ქართულ მართლმადებელ ბავშვებთანაც ერიდებოდა საკითხო მასალად ლოცვების შეტანას. ამიტომ პირიქით დაუხშობთო მათ ჩვენ რელიგიურ გრძნობებსო. ეს წიგნი მრავალ მხრივ გახლავთ საინტერესო. საინტერესო გახლავთ პირველ რიგში კი მოგახსენეთ აი იმ საკითხავი მასალით, რაც გოგებაშვილმა შეიტანა აქ თავის დროზე. ეს საკითხავი მასალა წლების განმავლობაში ითვლებოდა, იხვეწებოდა, დიდრდებოდა, მაგრამ არ ითვლებოდა ძირითადი არსი ამ საკითხავი მასალისა. იგი ყოფილიყო ბავშვისათვის საინტერესო ენით დაწერილი და ამავე დროს ყოფილიყო საგანმანათლებლო დანიშნულების.
აი ამ კუთხით შეიძლება განვიხილოთ ჩვენ გოგებაშვილის თხრობები. რა თქმა უნდა, სირთულის თვალსაზრისით სხვადასხვა დონის მკითხოს გულისხმობს იგი. მაგრამ ძირითადი და მთავარი ყველას რაც აერთიანებს ის გახლავთ, რომ ეს ტექსტები არის ერთსა და იმავე დროს საგანმანათლებლო, ხოლო მეორე მხრივ აღმზრდელობითი, მესამე მხრივ კი ესთეტიკური თვალსაზრისით სრულყოფილი. აი ერთი პატარა მოთხრობა ახლა აქ, ყველა იცნობ თქვენ ამ მოთხრობას. ვანო სკოლაში წადიო, ფეხები საშინლად მტკივაო. ვანო, მოდი ერთი ლეკური დაუარეო. აბა ერთი კარგი ტაში დაუკარითო. როგორც ხედავთ, სულ რამდენიმე სტრიქონია, აი ამ რამდენიმე კი არა, სამი სტრიქონით არ არის სრული სამი სტრიქონი. მაგრამ ჯერ ერთი ძალიან საინტერესოა ბავშვისთვის, იმიტომ რომ იქ სწორედ მისი თანატოლი გახლავთ ვანო დახატული. მეორე მხრივ აქ ენობრივად არც ერთი გაუგებარი ფრაზა არ ხვდება ბავშვს და სწორედ ის სასაუბრო ხალხური ენით გახლავთ დაწერილი იმ ენით, რა ენითაც იგი თვითონ მეტყველებს და უნდა იმეტყველოს მომავალშიაც და საინტერესო გახლავთ სიუჟეტურადაც, იმიტომ რომ აქ გაკეთხულია სიზარმაცე, მაგრამ გაკეთხულია ძალიან მისაღები ფორმით. ისე კი არა, რომ ჩვენ დიდი აღმზრდელობითი ტრაქტატები მიუძღვნათ ამ საკითხს და წაუკითხოთ ბავშვს, არა, ძალიან მარტივად გაკითხა სიზარმაცე და დაგვანახა მისი მიუღებელი ფორმა. თუმცა ეს ყველაფერი იუმორის სახით მიაწოდა მან მოსწავლებს. ან კიდევ გავხსენოთ აი ისევ ერთ ძალიან საინტერესო მოთხრობა არის მისი ვანო და ჩიტი. ვანო ჩიტი დაეჭირაო, თუ გახსოვთ თქვენ. ერთხელ პატარა ვანო ჩიტი დაეჭირა და ხეზე თავდაღმა დაეკიდა. საწყალი ჩიტი ძლიერ იტანჯებოდა, მაგრამ ვანოს არ ებრალებოდა. კეკემ დაინახა ჩიტი, ჩამოხსნა და გაუშვა. ვანო მღრიალი მორთო, მაგრამ არავინ არ შეიბრალა. ახლა როგორც ხედავთ, ეს ტექსტი კითხვაში დამწყებისთვის არის გათვალისწინებული. ენობრივად ძალზედ მარტივია. სიუჟეტურადაც ძალზედ მარტივია. მოქმედება საკმაოდ პლასტიკურად გახლავთ აღწერილი, როგორც ამას თვითონ გოგებაშვილი ბრძანებს და ერთ-ერთ საინტერესო დეტალად მის ნაწერებში სწორედ ეს უნდა მივიჩნიოთ. რაც მთავარია, ფასეულობით ღირებულებებს აზიარებს ჩვენ მოსწავლეებს, კერძოდ იმას, რომ ჩვენ არ შეიძლება სხვისი ტანჯვით მივიღოთ სიამონება, ეს სხვა თუნდაც ჩიტი რომ იყოს, არა? და აი აქ ერთი შეხედვით პატარა დეტალი გოგებაშვილმა განაზოგადა და ბავშვებისათვის ძალიან საინტერესო გახადა. რამდენს დაუჭერია ალბათ ჩიტი ბავშვებისას, მაგრამ აი გოგებაშვილმა გვიჩვენა, რომ ეს ჩიტი, რომელიც იტანჯება, ჩვენთვის სიამონების მომგვრელი არ უნდა იყოს და დაუპირისპირა მას კეკე, რომელმაც ჩიტი გაუშვა. ვანო აღრიალდა, მაგრამ მიაქცეთ ბოლო ფრაზას ყურადღება. არავინ შეიბრალა. რატომ არ უნდა შეგვებრალო სატირებული ბავშვი ეს ვანო, ხომ სულ პატარა, ალბათ 5-6 წლისა. რატომ არავინ დაამშვიდა იგი, რატომ არავინ არ დააწყნა, არა? ალბათ იმიტომ, რომ ამაში გარკვეული აზრი ჩადო ჩვენმა მწერალმა, რომ სხვისი ტანჯვით მოგრული სიამონება არ შეიძლება იყოს კარგი. ნება მომეცით მე დღეს ამითი დავამთავრო ჩემი ლექცია. მე მომავალ მეცადინეობაზეც ვეცდები გოგებაშვილის მემკვიდრობაზე ვისაუბრო, განვიხილო გოგებაშვილის ისტორიული მოთხრობები, საბუნების მეტყველო მოთხრობები, იმიტომ რომ ცალკე ჩარჩოები შეა ისინი მოქცეული, მაგრამ მანამდე კი მეგობრებო, ჩემი თხოვნა იქნება. მოიძიეთ გოგებაშვილის დედაენა 1866 წლის გამოცემას, 1912 წლის გამოცემას და დამიჯერეთ ისინი ჩვენი უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში ნამდვილად არის და გაეცანეთ იქ მოქცეულ საკითხავ მასალას. ჩვენ კი ალბათ შევხვდებით პრაქტიკული მეცადინეობის პროცესში და იქ მოვისმენ თქვენგან აი ამ ნაწერების მიმართ გამორთქმულ თქვენს კრიტიკულ მოსაზრებას. რამდენად შესაძლებელია, რომ აი ამ ტექსტებით დაინტერესოთ დღევანდელი მოსწავლე და თუ ის შესაძლებელია, რა ფორმით უნდა შევიტანოთ ჩვენ ეს ტექსტები მოსწავლესთან. დღეს ამით გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.